ქოთის მუნიციპალიტეტის 2018 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ. ქალაქ ქოთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2017 წლის 25 დეკემბრის 7:58 დადგენებაში სრულების შეტანის თაობა. გაიზარდოს ქალაქ ქოთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხარჯები 75000 ლარი და განისაზღვროს 1,101,000 ლარი. გაიზარდოს ქალაქ ქოთის მუნიციპალიტეტის მერიის ხარჯები 24,100 ლარი და განისაზღვროს 2,426,000 ლარი. გაიზარდოს ქალაქ ქოთის მუნიციპალიტეტის სოციალური უფლების ცენტრის ხარჯის სუბსიდია 75,000 ლარი და განისაზღვროს 315,000 ლარი. შემცირდეს საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაცია და მოვლა, შენახვა, გზები, ხიდები 40,900 ლარი. ამოღებულ იქნას გზის ასფალტო-ბეტონის საფარის კაპიტალური რემონტი 1,86,000 ლარი. შემცირდეს ცენტრალური ქუჩების ტროტუარების კეთილმოწყობა, პარნავაზ მეფის ქუჩა, სამეგრელოს მოედნამდე. თანადაფინანსება 4,900 ლარი. დაემატოს გზების რეაბილიტაციის პროექტირება 1,50,000 ლარი. ამოღებულ იქნას ინფრასტრუქტურული ობიექტების მშენებლობის პროექტირება 1,65,000 ლარი. შემცირდეს ქალაქ ქოთის კუნძულის სანაპირო ზოლის რეაბილიტაციის პროექტირება 40,000 ლარი და განისაზღვროს 40,000 ლარი. შემცირდეს სამიაღვრე არხები მშენებლობა, რეაბილიტაცია და ექსპლუატაცია 23,000 ლარი. კერძოდ, შემცირდეს დახურული სანიაღვრე არხების კაპიტალური რემონტი 83,000 ლარი და განისაზღვროს 37,000 ლარი. დაემატოს სანიაღვრე არხების მოწყობის პროექტირება 30,000 ლარი. დაემატოს საკუთრივ სადგურის მშენებლობის პროექტირება 30,000 ლარი. ამდენი ხანი რიცხვი დაიწყოთ? კანალიზაციაში. ხო, ახლა მას აბრალებრო კანალიზაცია გასაკეთებელი არ არის, ზასარ ვაკეთებ. კარგი ბატონო, ისევე, მაგრამ ამდენი ხნის განმავლობაში 7 წელია კანალიზაციის პროექტირება, გაკეთება, თუ რა მოხდა, რა არის ამდენი ხანი? ამ ქალაქს ამყოფებს დისკომფორტში. გადათხრილი გზები მე 7 წელია უყურებს და დაგისეს. ეხლა მაინც რა ხდება? ჩვენ მოგეხსენებათ, რომ შაშან წინ აზერბაიჯანის ფირმამ გაიმარჯვა. მან გარკვეულ სამუშაოებს ჩაატარა, მაგრამ შემდეგ შეწყდა მათთან ხელშეკრულება. ისტორია. პრეისტორია თუ არ მოგიღებით, ისე ვერ. ამიტომ შესაძლებელი არ იყო მისი პირდაპირ გაგზელება. ჰოლანდიელმა გაიმარჯვა და ჰოლანდიელმა ექსპერტიზა ჩაატარა. ექსპერტიზის შედეგები იყო სავალალო მდგომარეობა. ესე იგი, რაც გაკეთებული იყო, დაახლოებით 60% ხელახლაა გასაკეთებელი. შესაბამისად, ეს ექსპერტიზას დრო მოიცვა გარკვეული და აი დროის გასვლის შემდეგ უკვე ყველაფერი მზად არის, რომ დაიწყონ და გააგრძელონ უფრო სწორედ საკანალიზაციო ქსელის მოწყობის. დაახლოებით 2 თვეზე მეტი. 75,000 ლარით ქალაქის მუნიციპალიტეტის სოციალური უფლების ცენტრის ხარჯი გაიზარდა, ხელფასები გაიზარდა. როსტები თავიდან ბიუჯეტში რასურად იყო დაგეგმილი? თავიდან პრინციპში შეჯერებული ვიყავით, რომ 240,000 უნდა ყოფნოდა და ცირედი დანამატი შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ უნდა შემცირებულიყო საშტატო ერთეულების რაოდენობა, მაგრამ ეს ვერ მოხერხდა. ამიტომ შესაძლებელია ესები დავასახლე და ბოლონოვიჩი ის საქმეა. საარჩევნო კომისიის წევრები? არა, ვიც ვინდა ასახმენ, არის. ეს არის მარტო ეს თქვენი ბიუჯეტი არის. პირდაპირ დავარქოთ სახელი, ეს არის ხელფასის ბიუჯეტი. მეტი არაფერი არა, ამიტომ ხელ პროექტებს ვაკლებთ ამ ხალხს და 75,000 ლარს ვამატებთ აიპს, რომელიც სამი წელი ამაზე საუბრობ, რომ ეს აიპი არის შესამცირებელი და დასაყვანი არის, მართლა მისაჯიროა იმ ხალხს უნდა იმუშაოს, იქ სოციალური კვლევა უნდა ჩატარდეს, მაგრამ ამდენი ესე იგი 100 კაცი როგორ აღარებს სოციალურ კვლევას, მე ვერ გავიგე. არა, 75,000. აპლიარაკლი ეს მეორე აიპი რომ მიუმატო ერთმანეთს 100 კაცი. და ახლა ვინც ვაშაურ აიპი რა იქადა, ვინც ის ხალხია უმეტეს ნიშნულად წელა დასახლებული, ყველამ კარგად ვიცით, მაგრამ ბიუჯეტი როდესაც დაგეგმილი არის და 75,000 პროექტებს ვაკლებ და ვამატებთ იმას, რა ქვია მაგას, ხელფასი რო აიღო, შეიძლება ზოგიერთი ვაფშე არ დადეს და ისეღებულობს ხელფასს, კარგად ვიცით, ეს ჩვენს ყველამ ერთად. მე მგონი ეს არა სწორი, რა ქვია, რომ ასე გავაკეთოთ და ამიტომ
გზის საფარის ამ მესმო და ასფალტირების ამოღება ორმოებს მიაქვს მთელი ქალაქი. წელს როგორც ხედავთ, არაფერი არ გაკეთდება. დაჟე გამოცხადებულია ორმული შეკეთება და დაიწყება ყვალი. გააჩნია რამდენ ქუჩაზე გაკეთდება და რასე ყოფა ის და რამდენი ათასია გამოცხადებული, თუ ის რომ გამოცხადებულია, ვიცი რა პოლონოვიჩო. ყმორება ჩვენი ქალაქი და იცით რომ მეორე ზღვა არის გადმოედინება, წყალი არ გამტარიანობა არ აქვს, წალსა საშინო მდგომარეობაშია მოსახლეობა, აი ზუსტად სანიაგური არხების შეკეთებას მოაკლეს ეს ხათანხა, ქუჩების შეკეთებას მოაკლეს თანხა და გაზარდეს სახელფასო ფონდი 75000. მოსახლეობის სატკივარი ამათ არანაირად არ აინტერესებს და სახელფასო ფონდს ზრდიან როგორადაც მათ აწყობთ ისე. წინა მოწვევის საკრებულო ფოჩი თვითმარტო ქალაქში იყო 15 ადამიანისგან შემდგარი. ეხლა არის 25 ადამიანისგან შემდგარი. შეიქმნა ფრაქციები დამატებით. შემოვიდა დამატებით 10 ადამიანი და ამან გამოიწვია საკრებულოსთვის საკრებულოს მუხში დამატება. ერთ-ერთი საკითხი არის მნიშვნელოვანი ქალაქისთვის, 112 შენობა, რომელშიც გადავიდა ესე იგი ჩვენი ფოთის სასწრაფო დახმარების ესე იგი კოლექტივი, ესე ფაქტიურად იყვნენ ასე ვთქვათ რაკიაუში. და ეს იყო, მე ვფიქრობ, წინა ხელისუფლებას დაბრალება არ მოყავს, მაგრამ მათ დანიშნეს. ეს ბალანსი უნდა მოხდეს, რაღაცას რომ ემატება, რაღაცას აკლდება, რაღაცას რომ აკლდება, რაღაცას ეკატება. ეს არის